სკოლის მოსწავლეებს გავიგოთ მათი მოსაზრება და შემდგომ გავითვალისწინოთ სისხლის სამართლის პოლიტიკის ფორმირების დროს. Სოფლის განვითარების ცენტრის სართი ჭალაში ამერიდან ადგილობრივი მოსახლეობა ნებისმიერ იურიდიულ მომსახურებას სოფლიდან გაუსვლელად მიიღებს. ადგილობრივი მოსახლეობისთვის პროექტის წარსადგენად სოფელში რეგიონული განვითარების მინისტრი, იუსტიციის მინისტრის მოადგილე და ქვემო ქართლის გუბერნატორი ჩავიდნენ სოფლის განვითარების ცენტრში და ინერგება სხვადასხვა სახის სერვისებიც, რომლებიც ამჟამად ადგილობრივებისთვის ხელმისაწვდომი არ არის. რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კოორდინირებით მსგავსი ტიპის 5 ცენტრი უკვე აშენდა და მშენებლობა კიდევ 9 სოფელში იგეგმება. პროექტი სოფლის განვითარებრივი უკვე აქტიურ ფაზას შედის. ეს ნიშნავს, რომ წარმოიდგინეთ, აქ სართიჭალაში საფულის ბოლოს, სადღაც აგვისტოსთვის უკვე გაიხსნება ოფისი და ხედავთ ვიზუალურად ძალიან ლამაზი ოფისია, რის გამოც მოქალაქეს აღარ მოუწევს რაიონის ცენტრში სიარული ან თბილისის სიარული სხვადასხვა მომსახურების მისაღებად. დაწყებული სახელმწიფო სერვისებიდან, დამთავრებული კერძო სერვისებით ყველაფერი აქ იქნება შესაძლებელი. თავისთავად ესეთი ცენტრები უფრო აი მთიან რაიონებში სიმუშაობს სერიოზულად და მე ვნახეთ რომ ფაქტურად ეს იქნება ცენტრი არა მარტო თქვა ადამიანს, რომელსაც უჭირს გადაადგილება, იგივე ახალგაზრდებს, რომელსაც შეიძლება მომსახურონ, მომსახურო მიიღონ უფასო ინტერნეტი, თქვა იგივე დაუკავშირდნენ, იქნება ეგეთგვარი ცენტრები ამ სახლებში, რომ თავის უცხოელ ნათესავებს, უცხოელ მყოფ ნათესავებს უფრო სწორად და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე ვნახეთ რომ ერთიან სისტემაში როცა ჩაერთვება ეს ყველაფერი, გვექნება საშუალება თქვა კონკრეტულ მილს შეიძლება დაუკავშირდეს ესეთ სოფლის სახლებს, ერთიანი თათბირი ჩაუტაროს, ერთიანი მესიჯები მიაწოდოს ამ ადამიანებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრომ და საინვესტიციო ჯგუფმა საქართველოში